მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე, მე ვარ ლამწი კლაურია. Რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები უკანონო ბორდერიზაციის პროცესს განაგრძობენ, უკანონო სამუშაოები კვლავ გრძელდება, ზარდიანთკარი ხელჩუას მონაკვეთზე ინფორმაციას ადასტურებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. Არსებული ინფორმაციით ხდება მავთულყურტების გახლება და გამყარება. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით სამუშაოები ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს. Ფაქტზე ამოქმედებულია ევროკავშირის ადამიანკვირებლო მისიის ცხელი ხაზი. Rați იყო ის ხაზი, იმ ხაზს არ გადმოსცენია. Შიგნით ახალი გავლეს. Აქეთქო იყო ჩვენ ხარეს. Ეხლა აამაღლეს, მხოლოდ იმათი ხარეს აამაღლეს. Ორმა გიღობეები გააკეთეს. Damotajes videoები, საცარი შესასვლელები. Დეტალები არ ვიცი, გავიგე რომ ღობავენ რუსები ორი დღე მუშაობენო. Სხვა არაფერი არ ვიცი ვინაცვალებს. ომის 119 დღე ლუგანსკის რეგიონის საოკუპაციო ძალების გაძლიერებული იერიშებისთვის ემზადება. Რუსეთი უკრაინის ქალაქებს ისევ ბომბავს. ოკუპანტები სევერო-დონეცკზე სრული კონტროლის დამყარებას ამდრომდე უშედეგოდ ცდილობენ. Ucrainis or ocupirebul kalakshi Khersonsa da Melitopolshi mosakhleobas rusul pasportebs urigeben. Volodymyr Zelensky dasavlets dakhmarebisken kidev ertkhel mouzodebs da aghnishnavs rom Ukrainistvis Eurokavshiris kandidati statusis minicheba Evropis usaptkhoebis interesebshi chedis. Luganskis regionis saokupatsio zalebis mkhridan gazlierebuli ierishistvis emzadeba. Olkis gubernatori atskhodebs rom uakhloes periodchi Ruseti mtel tavis zaliskhmebas Severodonetskis dasakaveblad mimartavs. Vitareba Severodonetskshi zalian mzimia, gansakutrebit imis shemdeg rats gasul khames rusebma Lisichansktan damakavshirebeli meore khidi daazianes da akhla mesames bombaven. Masze gavla ukve sheuzlebelia da sore da akhla masiuradi bombeba bolu mesame khidi. Mimachnia rom mat undat rom Severodonetsks mtlianad moujran, an khalkhis gamoqvanis anik mashveli zalebis miqvanis shesadzlebloba. Didi albatobit dges ankhval isini mtel rezervs gadaisrian khalkhis dasapqrobat. Shesadzloa sva mimartulebebitats rata moxtes Lisichansk Bakhmutis automagistralis moqveta da sabolo kontroli. Zlieri apetkebis khma gamtenises Borodianskshi gaisma okupantebis samizneshi elektrosadguri moektsa. Khalaki elektromomarakebis gareshe darcha. Mtsxvarpli shesakheb tsnobebi ar gvtseldeba. Mtsxvarpli ar moqolia, tumtsa randomime baushi dashavda Ternipolis olkshi Chortivkastan akhlos okupantebis mier mitanili ierishis shedegat. Ოკუპანტების გადევნა უკრაინულმა ძალებმა პოპასნიაის რამდენიმე რაიონიდან შეძლეს. Უკრაინის გენშტაბის ცნობით თავდაცვითმა ძალებმა რუსეთის იერიში წარმატებით მოიგერიეს. Საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს ხერსონის ოლქშიც. Ადგილობრივი მართველობის ცნობით უკრაინის ძალები კონტრშეტევას 3 კისელევსკას, სოლდატსკოესა და ალექსანდროვკას მიმართულებით ახორციელებენ. უკვე ჩატარებული ოპერაციების შედეგად კი სამხედროებმა სოფელი ტავრისკოე დაებრუნეს. Რაც შეეხება ოკუპანტების მიერ კონტროლირებად ტერიტორიებს, ვრცელდება ცნობები, რომ ხერსონისა და ზაპოროჟიეს იმ დასახლებებში, რომლებსაც რუსები აკონტროლებენ, მოსახლეობას რუსული პასპორტები გადასცეს. პასპორტიზაციის საკითხს უკრაინის პრეზიდენტი ქვეყანაში შექმნილი ვითარების შეჯამებისას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ რუსული პასპორტების აღებას ძირითადად რუსეთთან თანამშრომლობაში და მათ გარემოცვაში მყოფი პირები ცდილობენ, რაც ქვეყნიდან გაქცევას გავს. Ucrainulma samkhedroebma Khersonis olkshi erti dasakhlebuli punkti gaatavisuples rusebisgan da garkvel tsarmatebas miagzies Zaporozhyes olkshits. Gzeldeba sastiki bzolebi khalak Severodonetskshits. Gakhsovt maisis dasatsqshi rogori imedi khonda rusets rom mteli Donbasis khelshi chagdebas shezlebda. Ukve omis 118 dghia, ukve ivnisia. Donbasi uzlebs. Damprovlebi zarali mat shoris am mimartulebit sakmaod mnishnolovania. Zogadad rusetis armias dges ukve khaus da ახლობით 32000 დაღუპული. Რისთვის რა მოგცა ამან რუსეთო? Უკრაინაში რუსული აგრესიის დროში გახანგრძლივებას ოფიციალური კიევი ერაყის უკმარისობით ხსნის. პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველმა მიხაილო პოდოლაკმა ამ მხრივ დასავლეთისადმი უკმაყოფილება ტვიტერის საშუალებით კიდევ ერთხელ დააფიქსირა. Ucraina tu ari qo mamzadebuli omistvis, ratom ganxortsialda rusetis pirveli dartqvebi raketaze. Telis sabzolo masala gabneuli iqo, kholo tsurtnebi ianvarshi da tebervalshi mimdinareobda. Ukraina omistvis gasuli tsildan emzadeba. Shemoch'ris shesakheb aram kholod dasavluris, aramed chveni dazvervidanats vitsodit. Tu sxvebi sam dges gadzlebden Ukrainis dazverva ambobda. Gavuzlebt. Ra gaaketes sva kveqneba amis shesacherebat. Mitumetes rodesats itsodnen Moskovis gegmebis shesakheb. Sakitkhavia. Zimei არაღის მიღება იანვარში რომ დაგვეწყო, ვითარება სხვაგვარი იქნებოდა. კიევი დასავლეთს ახლა მეტი ყურადღებისა და მხარდაჭერისკენ ევროინტეგრაციის საკითხში მოუწოდებს.
დღეს დაიწყო დიპლომატიური მარათონის დასკვნითი ეტაპი, რომელიც კვირა ნახევარში უნდა დასრულდეს. დარწმუნებული ვარ, უკრაინის კანდიდატის სტატუსის შესახებ პასუხს მალე მივიღებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ გადაწყვეტილებას შეუძლია გააძლიეროს არამხოლოდ ჩვენი სახელმწიფო, არამედ მთელი ევროკავშირი. Კიდევ რა უნდა მოხდეს ევროპაში იმისთვის, რათა სკეპტიკოსებისთვის ცხადი გახდეს, რომ უკრაინის ევროკავშირის გარეთ დარჩენის ფაქტი ევროპის წინააღმდეგ მუშაობს. Ჩვენ გავაგრძელებთ კიდევ უფრო ძლიერად მუშაობას ყველა დონეზე, რათა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. Ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ucrainis ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსი გამარჯობა იქნება ყველასთვის, ასე ევროპელ ლიდერებს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებამ მიმართა. Ახალმა რეალობამ დააჩქარა ყველაფერი და ახლა ჩვენ მივიწევთ ზევით ციცაბო კედელზე. Ახლა არც ერთი ჩვენგანი არ იყურება ქვემოთ, ყველა იყურება მაღლა. უმრავლესობას ევროკავშირში ესმის, რომ უკრაინის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მხოლოდ სარგებელს მოუტანს მთელს ევროპას. ეს არის მომგებიანი ყველასთვის. Ჩვენ უნდა გადავახტეთ მორიგ სტერეოტიპებს და შიშებს. Ucrainis მიმართ რუსული აგრესია, რომ დანარჩენ მსოფლიოზეც ახდენს გავლენას, ამას გლობალური სასურსათო კრიზისის რისკიც ადასტურებს. Ქვეყანა, რომელიც მარცვლეულისა და მცენარეული ზეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ექსპორტიორია, პროდუქტის მიწოდების გზებს ეძებს. ექსპორტისთვის შეთანხმებული ორი მარშრუტი პოლონეთისა და რუმინეთის გავლით ექსპორტის სრული მოცულობის გატარებისთვის საკმარისი არ არის. Იმის გამო, რომ ოდესის პორტი ვერ მუშაობს, პროდუქტის გატანისთვის ჩვენ ალტერნატიულ მარშრუტებს ვიყენებთ და ამაში ჩვენი მეგობარი რუმინეთი, პოლონეთის და ბალტიის ქვეყნები გვეხმარებიან. Მაგრამ ეს გზებიც არ არის იდეალური. ამ მარშრუტებზე გარკვეული ვიწრო ადგილებია, რაც დაბრკოლებას ქმნის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ საექსპორტო გზები განვავითაროთ. Ამასთან საექსპორტო გამზადებული მარცვლეული პორტებში რუსების მიერაა დაბლოკილი. Რამდენიმე მათგანს ისინი აკონტროლებენ. ხშირია მათ მიერ მარცვლეულის მოპარვისა და გაყიდვის მცდელობების ფაქტებიც. რუსების მიერ ქარხნებიდან მარცვლეულისა და აღჭურვილობის მასიური ქურდობის შესახებ ცნობას ლუგანსკის ოლქში ადასტურებენ. Რაც 100%-ით ვიცით, მიმდინარეობს აღჭურვილობის გატანა. ქარხანას სვატოვოდან სატვირთოებით მარცვლეული გაქვთ. ის საკმარისად არის, კარგი მოსავალი იყო. Სატვირთო მანქანებით, კამაზებით ახორციელებენ უკრაინული მარცვლეულის ექსპორტს რუსეთში. Კიევში აცხადებენ, რომ ჯერ უცნობია, თუ რა რაოდენობით მარცვლეული მიიტვისა რუსეთმა და რომ ქურდობის მასშტაბის შეფასება მხოლოდ დეოკუპაციის შემდეგ იქნება შესაძლებელი. Washington-ში კარგად ესმით საქართველოსათვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭების მნიშვნელობა. Ამ თემაზე ამერიკაში საქართველოს ელჩმა დავით ზალკალიანმა ქრონიკაში ისაუბრა და ხაზი გაუსვა, რომ Washington-ში ისევე კარგად იციან, რომ უარყოფითი გადაწყვეტილება მხოლოდ რუსეთისთვის იქნება ხელსაყრელი. ელჩმა ასევე ისაუბრა ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაზე და განაცხადა, რომ მსგავსი პოზიცია და მსგავსი პათოსი, რაც რეზოლუციაშია, არცერთ შეხვედრაზე მას არ მოუსმენია. Არცერთ ამ შეხვედრაზე ის პათოსი, რა პათოსეც არის საუბარი ევროპარლამენტის რეზოლუციაში, არ ყოფილა გაზიარებული და საერთოდ მსგავსი ტონით ჩვენ აქ ამერიკაში არ გვესაუბრებიან. Washington-ში ძალიან კარგად ესმით, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ასევე ანალიტიკურ ცენტრებში, რომ თუ კი მიღებული იქნება საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, ეს იქნება მხოლოდ რუსეთისთვის ხელსაყრელი და მხოლოდ რუსეთი იხეირებს ამ სიტუაციიდან. საპარლამენტო უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ თუ პრეზიდენტმა ვიზიტებზე მთავრობას მიმართა და ეს დაუბლოკეს, მან დოკუმენტი უნდა გაასაჯაროს. ამის შესახებ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ ნიკოლო სამხარაძემ ქრონიკაში განაცხადა, მისივე თქმით, მართველ გუნდში პრეზიდენტის აქტიურობას დადებითად მიიჩნევდნენ და ჰქონდათ ინფორმაცია მისი დაგეგმილი ვიზიტების შესახებაც, ამიტომ განცხადება, რაც სალმე ზურაბიშვილმა გააკეთა, მოულოდნელი იყო. მიესალმებოდით იმას, რომ ალბათ პრეზიდენტი იტალიაში იყო, რომ ბრიუსელში მიდიოდა, შემდეგ საფრანგეთში უნდა ჩასულიყო. ამას პირიქით ჩვენ აღვიქვავდით, როგორც კარგ საქმეს, რომელსაც პრეზიდენტი აკეთებდა ქვეყნისთვის. და ამ განცხადებამ საერთოდ, არ ვიცი, საერთოდ შემიცვალა მეც აღქმა იმისა, თუ რა შეიძლება იდგეს ამის უკან და ყველაზე კარგი იქნება ყველანაირი ეჭვები რომ გაიფანტოს და ყველანაირი ეჭვების გაქარწყლება რომ მოხდეს, თუ ასეთი რამ არსებობს, თუ მან მიმართა და თუ მას დაუბლოკეს, წარმოადგინოს ეს ხო დოკუმენტალურად ხდება, ახლა ტელეფონით ხო არ ხდება ამის გაკეთება. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია სკანდინავიის ქვეყნებში ოფიციალური ვიზიტით გაემგზავრა. დელეგაციაში როგორც მართველი გუნდი, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები იმყოფებიან, რომლებსაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს წარმომადგენლები სკანდინავიური ქვეყნების მონარქებთან და მთავრობის უმაღლეს პირებთან შეხვედრებს გამართავენ.
Gagek miliari, șehodrebi, rogorc, am cuernebis, monarcheptan, aseve, premier-ministreptan, tiscriu, șuedeti Danie, da Pinetis, Mhardacera, Muipot, Ozdaot, Hiunisis, Europolis, Apcio Summit, istuis ratamat, Haridaguci, roncandati statusis, Mopove baze, da, am sam cuernebis, asta ne rtate, sau Norvegii, Mhardacera, Muipot, NATO Summit, istuis rom, upro, sutkat capio, signale, bida, upro, capio, ganz deba იყოს გაკეთებული საქართველოს ევროპასთან დაკავშირებით. Ექსკლუზიური ინტერვიუ პარლამენტის თავმჯდომარესთან შალვა პაპუაშვილი იმედის კვირაში 8 საათზე ისაუბრებს რა გამოწვევების წინაშეა დღეს პარლამენტი, რა გეგმები აქვს თავმჯდომარეს მიმდინარე წლის განმავლობაში და როგორ გაუმკლავდა გამოწვევებს საკანონმდებლო ორგანო 2021 წელს. პარლამენტის თავმჯდომარის ანგარიშის საზოგადოების, დეპუტატების, მთავრობისა და დიპლომატების წინაშე დაელოდეთ შორენა ხვიჩიას ექსკლუზივს იმედის კვირაში. Trei scuatemi vidigani au agrizat gamoșeba, studenții bisacții agrizeldeba, ucoi mesame drierat, tvilisi sahamții pe universitate, studenții națiilma, rectorii cabinetii daica, matimotrona, uclelia. Cadat ges rectorii, așente sartosat schorebeli, pinaluri gamoștebi, chatardes online regim și da, universitatea smhridam, pinasuri harjebi gamoșeba legahtes. Universitatea administrația, atschadebstrom, sinicola persac, eteben, studenții bisacii roibebi, tasac ma opileblat. Să da Hristi studenteba specialuri ganschadeba garțelis. Universitetis martveli organoebit vlian, rom studentebma dacvis evrebsa da akademiuri tanamdebobis pirebze izalades. Șesabamisat am moulenas mkatsri reagirebats unda mokhves. Am mukharis sapasuhot, gvinda ganvatskhadot. Es radikaluri zomebi gakrtseldeba, manam sanam chveni samartliani mizani, studenturi saerto satskhorobli sheneba, universitetis autonomiis dacva da shida sauniversiteto demokratizatsia ar akhsruldeba. Chven ukve ori game avatenebt rektoris kabinetshi, magram administratsiis khridan aranaeri gamokhmaureba ar aris. 10 iunisis shemdeg chven komunikatsia aravisan ar khonia, qvela gadasuli aris mteli TSU-s administratsia rektorati imeze rom chvens gamoguiqanos marginalur cupat, magram realura de sasi araris, de aravis armii sunt timi suplebasro, TSU-s universitetis, mscorpli studente, pe care mogul anos mozala de ebat. Ce nu accept protesta, ce nu matone bi amit abse așet scrudala, dacă ce nu sunt nobilia, ce ik meti i sabcio, romani sari se scoare inquisitis mecanismi universitetis, romani sunt sahure pe lectore, pe sada studente, pe stașinebas, a când am dinare, amit i sabcio, ti sunt iapire pe romani da se droni studente, pe lectore, pe romani bi scamu din, tavadam sistemis din amde, romani sari stavad universitetcom, și sami sa ce nu vit hot, romani sari și საბჭო გაუქმდეს და ერთად ვიზუნოთ კონსესუსამდე მისვლამდე და მოვიფიქროთ რაიმე ისეთი მშვიდობიანი გზა, რომელთაც მოგვაგვაროთ ყოველივე ამ პრობლემას, რომელიც დასახელდა ამ აქციის განმავლობაში. Განათლების სამინისტრო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 10 ივნის განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება, როგორც უცხებაში აცხადებენ. სამინისტროსათვის მიუღებელია ყოველგვარი ძალადობრივი ქმედება და შესაბამისად გმობს პროტესტის გამოხატვის იმ ძალადობრივ ფორმებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა 10 ივნის უნივერსიტეტში. Citirep saministro pativsems titeuli studentis gamokhatvis tavisuflebas, tumtsa protestis zaldobrivi forma daushebelia. Imets gamoutkvamt rom qela gamoutsovis dazleba akademiuri sasavlo sivrtsisa da sauniversiteto sazogadoebistvis shesabamis formatshi mokhteba, atskhadeben ganatlebis saministroshi. Თავდაცვის ძალების სპეციალური ოპერაციების ძალების წარმომადგენლებმა გაერთიანებული ერთობლივი გაცვლითი წურთნების ფარგლებში დასკვნითი სწავლება ვაშლი ჯვარში სპეციალური ოპერაციების ძალების ბაზაზე ჩაატარეს, სადაც ქართულ სამხედროებთან ერთად მონაწილეობას პოლონეთის სპეციალური ოპერაციების ძალების წარმომადგენლებიც იღებდნენ. ორკვირიანი სწავლება სხვადასხვა სასწავლო კომპონენტს მოიცავდა, სწავლების მიზანს გამოცდილების გაზიარება და საბრძოლო მზადყოფნის დონის ამაღლება წარმოადგენს. Gauiareți სხვადასხვა სახის tacticuri მომზადება, რომელიც შეეხება ბრძოლა დასახლებულ პუნქტს, ქონდა ახლო მადილზეს როლები, ასევე ქონდა სასრულ სახლში სხვადასხვანაირი მომზადება. Da, ertmanets gauziaret chveni gamostileba. Sakartvelos specialuri operatsiebis zalebis tsarmomadgenlebistvis chatarebuli orkviriani stavlebis mizania gaumjobestes monatsileta tsodna da unarchoebi akhlo manzilze brzolis situatsiebsa da sabrzolos rolebshi. Თავდაცვის სამინისტროს არმიჰოლში სამეთაურო საშტაბო კოლეჯის სამეთაურო საშტაბო კურსის გამოშვების ცერემონია გაიმართა. ცერემონიას თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი გიორგი მათიაშვილი და მინისტრის მოადგილე გრიგოლ
Gheorghe Daesne. Თავდაცვის ძალების მეთაურმა ამერიკელ ინსტრუქტორებს სამეთაურო საშტაბო კოლეჯის განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის მადლობა გადაუხადა. ღონისძიება კურს დამთავრებულთათვის დიპლომებისა და სამკერდენიშნების გადაცემით დასრულდა. წელს პროგრამა 67-მა მსმენელმა წარმატებით გაიარა. თავდაცვის უწყების ერთ-ერთი პრიორიტეტი სამხედრო განათლება არის, რაშიც უდიდესი რესურსი იდება უწყების ხელმძღვანელობის მხრიდან. Აუცილებლად უნდა აღვნიშნო ამ კუთხით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს სხვა პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერა. Სწორედ მათი მხარდაჭერით დღეს ჩვენი სამეთაურო საშტაბო კოლეჯი წამყვან ქვეყნებში არსებული კურსის ანალოგია და ცოდნის დონით მათ არ ჩამოვარდება. Სამეთაურო საშტაბო კოლეჯი არის სამხედრო განათლების უმაღლესი საფეხური, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ შეეძლება თვითონ შემდგომში უმაღლესი ოფიცრის კურსებზე გააგრძელონ სწავლა და შესაბამისად კარიერული წინსვლა განახორციელონ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სამხედრო განათლება თავდაცვის ძალებში, ვინაიდან განათლებულ ოფიცერზე და ზოგადად განათლებულ და განვითარებულ სამხედრო მოსამსახურეზე დგას ძლიერი ჯარი და შესაბამისად ძლიერი სახელმწიფო. კურსის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ ისეთი მნიშვნელოვანი საგნები და თემები, როგორიც არის დაგეგმვის პროცესი ბრიგადის დონეზე, აგრეთვე გაერთიანებული სამხედრო ოპერაციების დაგეგმვის პროცესი, სამხედრო ლიდერობა, ომის ხელოვნების ისტორია, კომუნიკაცია და ასე შემდეგ. Აღნიშნული კურსის დამთავრების შემდეგ სამხედრო მოსამსახურეებს საშუალება მიეცათ აგრეთვე, რომ მონაწილეობა მიეღოთ ისეთ მნიშვნელოვან ღონისძიებებში, როგორიც არის სხვა უწყებების მიერ მოწყობილი საჩვენებელი სწავლებები. Რამაც კიდევ ერთხელ ნათლად გვაჩვენა, რომ სხვა უწყებების ჩართული არიან ეროვნული უსაფრთხოების განმტკიცების საქმეში. Ბათუმში საქართველოს ბანკის ფილიალში შეჭრის საქმეზე დაკავებულ სახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა მოსამართლემ. Პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. დანაშაული 5-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების სახვეთას ითვალისწინებს. Შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა. Გამოძიების ცნობით ბაქარ მჟავანაძე საქართველოს ბანკის ერთ-ერთ ფილიალში შეიარაღებული შეიჭრა, მოლარეს თანხა მოთხოვა და მძევლების აყვანეთსა და წინააღმდეგობის გაწევის შემდეგ კი გაიქცა. Ის პოლიციამ ცხელკვალზე დააკავა, დაკავებულმა სხდომაზე განაცხადა, რომ ბრალი აბსურდულია, თუმცა დამატებით განმარტება არ გაუკეთებია. Შემდეგი პროცესი 2 აგვისტოს ჩაინიშნა. Სასამართლომ გაიზიარა ბრალდების ხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები, ბრალდების ხარის პოზიცია, რომ არსებობდა მიმალვის ახალი დანაშაულის ჩადენის მტკიცებულებათა მოგებისათვის ხელი შეშლის საფრთხეები და ბრალდებულ სახვეთის ღონისძიების სახით შეუფარდა პატიმრობა. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე წარმოდგენილია სხვადასხვა სახის მტკიცებულებები, აღნიშნული მტკიცებულებით ამ ეტაპზე დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი დასტურდება, რომ ბრალდებულმა ჩაიდინა ბრალდწარდგენილი ქმედება კერძოდ ყაჩაღმა. Ამ ცნობებია ჩატარებული ფოტოსურათით და გამოკითხულია მოწმე. Საქმის მასალებით, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის ნიშნები არის, მაგრამ როგორც მოისმინეთ სასამართლოს ნორმაზე განაცხადა, რომ ბრალდება არის აბსურდული. კახეთის პოლიციამ თელავის მუნიციპალიტეტში მომხდარი მკვლელობისა და დაჭრის ფაქტზე ძებნილი პირი დააკავა. გამოძიების დადგინდა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 21 მაისს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ აკურაში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე თანასოფლელ ძმებს, ასევე მათ დედას და საკუთარ შვილს სანადირო თოფიდან გასროლი ცხელზე ჭრილობები მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მიყენებული დაზიანებების შემდეგ კმ შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო დაჭრილები საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც შესაბამისი მკურნალობა ჩაუტარდათ. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დღეს სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ზურა ბაზარაშვილი საქართველოში ევროკავშირის დელეგაციისა და პროექტის საჯარო მართველობის რეფორმის მხარდაჭერა საქართველოში წარმომადგენლებს შეხვდა მხარეებმა. 2022-2030 წლების ჯანმრთელობის დაცვის ეროვნული სტრატეგია და მის განხორციელებასთან დაკავშირებული სამომავლო საჭიროებები განიხილეს. მინისტრმა დელეგაციის წევრებს დოკუმენტის მომზადებაში გაწეული დახმარებისათვის მადლობა გადაუხადა. სამინისტრო მიიღებს დახმარებას იმისთვის, რომ სტრატეგიის ამოცანები, რაც დაიგეგმა 2030 წლამდე შესასრულებლად, შეშულდეს ზედმიწევნით, რაც ემსახურება ხარისხიან ჯანდაცვაზე საქართველოს მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებას. ესევე მიზნად ისახავს სამინისტროს მიერ მართველობის შესაძლებლობების გაძლიერებას, პირველადი ჯანდაცვის განვითარებას, ადამიანური რესურსის და სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას. დიდი პატივია, რომ თავად მინისტრი პირველი მოადგილე და სხვა მაღალი თანამდებობის პირები დაინტერესდნენ ჩვენი შეთავაზებებით. ჩვენ გსურს, რომ სამინისტროს დავეხმაროთ შექმნას საჭირო სტრუქტურა და გაიაროს შესაბამისი პროცესები, რათა წარმატებით დანერგოს ეს ყოვლის მომცველი სტრატეგია, რომელიც უმნიშვნელოვანესია არა სამინისტროსთვის და ხელისუფლებისთვის, არამედ მთლიანად ქვეყნისთვის.
Premier-ministri Irakli Garibashvili საქართველოში მცხოვრებ ეზიდებს აღმოსავლეთ ევროპასა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ეზიდთა ერთადერთი ტაძრის ზიარატა ეზიდის გახსნის დღეს ულოცავს. Პრემიერ-მინისტრი აღნიშნავს, რომ ტაძრის დაარსება ქართული ტოლერანტული ბუნებისა და ეზიდებისადმი უდიდესი პატივისცემის მკაფიო დასტურია, რაცაც 2015 წელს ქართული ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა შეუწყო ხელი. Მთავრობის მეთაურის თქმით, დღეს ასევე საქართველოს ეზიდთა სასულიერო საბჭოს დაარსების 10 წლის იუბილეა. ქართველები და ეზიდები ერთად აშენებენ ქვეყნის მომავალს და ერთად ზრუნავენ მის გაუმჯობესებასა და განვითარებაზე, რაც უაღრესად დასაფასებელია. Დღეს ეზიდები ტაძრის დაფუძნების დღეს აღნიშნავენ. აღავლინეს სადღესასწაულო ლოცვა და ჩატარდა უძველესი რელიგიური მსახურება. დღესვე აღინიშნება ეზიდთა სასულიერო საბჭოს 10 წლის იუბილე, რასთან დაკავშირებითაც გამოფენა მოეწყო. Დღევანდელი დღე არის მიძღვნილი სალოცავს, აღნიშნული სალოცავი შექმნილი იქნა საქართველოში, სხვათაშორის აქ მინდა ხაზგასმით ვთქვათ, რომ მთელ მსოფლიოში, ერაყის გარდა, საქართველოში აშენდა პირველი ეზიდური სალოცავი. Ჩვენ ვიყავით და მიწარო გამოიყო საქართველოს მთავრობამ ჩვენთვის და აშენდა თითოეულ ტაძარს ეზიდების აქ თავისი განკუთვნილი დღესასწაული და დღეს არის ჩვენი, ანუ თბილისში დაფუძნებული ტაძრის დღესასწაული ტოვაფა ეზიდი. Ამ დღეს, როგორც წესი, ძალიან ხმაურიანა, ძალიან ხალისიანა დაღნიშნავთ, ვინაიდან ეს არის, ასე ვთქვათ, ახალი წამოწყებების, ახალი სიცოცხლის ნიშანი. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს სულთმოფენობას ეიმობს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა აღევლინა. სამების საკათედრო ტაძარში წირვა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ და მეუფე შიომაღალმა. Სულთმოფენობით სრულად გაცხადდა სოფლიოს წინაშე ყოვლადწმიდა სამება, სამი ჰიპოსტასი ღვთისა, და ადამიანებმა ისწავლეს თაყვანისცემა მამისა და ძისა და სულისა წმინდისა. თავად უფალი იესო ქრისტე ხშირად საუბრობდა და აღუთქვავდა ორწმუნეებს სულიწმიდის მოვლინებას. იგი ამბობს ასეთ სიტყვებს, რომ უმჯობესია თქვენთვის, რომ მე წავიდე, რადგანაც თუ არ წავალ, ნუგეშინის მცემელი არ მოვა თქვენთან, ხოლო თუ წავალ, მე მოგივლენთ მას. სულთმოფენობიდან იწყება წმინდა ეკლესიის არსებობა. ეკლესიისა, რომელზეც უფალი იესო ქრისტე ბრძანებს, რომ ჯოჯოხეთის ბჭენიც კი ვერ მოერევიან მას. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებით აღვნიშნავთ სულთმოფენობის დღეს. ახმეტაში ანა ფრანკის დაბადების დღე აღნიშნეს. საერთაშორისო ასოციაცია ჯორჯია ფორ ფრენდისა და ახმეტის მერის ინიციატივით ანა ფრანკის ხსოვნისადმი მიძღვნილი სპექტაკლი თავშესაფარში გაიმართა. სპექტაკლის დაწყებამდე სტუმრებს საშუალება ჰქონდათ დაეთვალიერებინათ ანა ფრანკისადმი მიძღვნილი ფოტოგამოფენა „ჰოლოკოსტი და ანა ფრანკი“. იუნესკომ 2022 წელი ანა ფრანკის წლად გამოაცხადა და ეს დღე ევროკავშირის ყველა ქვეყანაში სხვადასხვა ღონისძიებებით აღინიშნება. Am ღონისძიების, ასე ვთქვათ, ორგანიზატორი, ერთ-ერთი სულისჩამდგმელი გახლავთ ესეთი ორგანიზაცია Georgia for Friends, რომელთან ჩვენ ამ გაზაფხულზე გავაფორმეთ მემორანდუმი და განათლების მიმართულებაში დავიწყეთ თანამშრომლობა, მაგრამ ეს მარტო ამით არ შემოიფარგლება. როგორც ანა ფრანკი არის ჰოლოკოსტის მსხვერპლი და ეს ყველაფერი ანა ფრანკს ეძღვნება დღეს, ასევე დღევანდელი დღე ეძღვნება უკრაინელ ბავშვებსაც.
Kvemosvanetshi sakhalkho religiuri dghesasavlis kaldoba aghinishnia momlotsvelebil Entekhis munitsipalitetis sopel pakhshi mdebare Khtismshoblis sakhelobis eklesiashi da skaldis Tavarangelozis sakhelobis tadzarshi sakartvelos khvadasva kutkhidan midian. Traditsiis mikhedvit skaldis tadzris territoriaze mkholod mamakatsebi daishobian tadzarshi dabrdzanebul Tavarangelozebis khateps ojakhis barakas mshvidobasa da ketildgheobas tkhoven. Tadzarshi sadghesasavlo msakhureba meupe Stepane Kalajdzishvilma aghavlina ari shemdegats sopelshi svadasva sakhis ghonis zebebi gaimarta. Scaldobari, sudi deset gresa sa uli sonici. Scaldobari nișneba, metormete sa ugumidan. Scaldobari, scaldobari, argumidan, șvidi cu rișem de gari nișneba. Ulot sa usruliat sonici, sa usruliat sa cartelos. Cun gruznop tali antidim hardageras, cun premier idan, cun deputat idan, centralul helis uplovidan, trei chatar daca, udi desi honisebe, chatar da toris honisebe. Chatar da aseve mclauci dida, suanurci da ubași gaimarta aseve șejibri, rasatskuia suanurat marklani, lușnuli burgil, esari ceni istoriuli cida uba romelica mivitske buli odat, dresuke nene la uatsuc hlepta, uicavit mis popularizacija. Ola sulosov, trivandel dresa sa uzda, rogorc, rakbiska ožiris prezidenti, ceni pirobas, uastrulev da uicavit, moednic ceni blobas. Da, acuna da, izardon, baușebi, da, gazdil ma baușeba una moigom, soplio. Premier-ministri dava lebitor, dresas, rog ideea ertel și eva moțmot. Isat gilebi, romăsăț aux turismis potențiali, da, mertmune, tam ola prișem hedoare, imazem veti potențiali, aux uidreț armoguit genia. Ახალი სპორტის სასახლე უკრაინელი და ქართველი არტისტების მონაწილეობით გამართული გრანდიოზული საქველმოქმედო კონცერტით გაიხსნა. კონცერტი კულტურის სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერითა და საქველმოქმედო ფონდის გადავარჩინოთ უკრაინა ორგანიზებით შედგა და მასში მონაწილეობა ქართველმა და უკრაინელმა არტისტებმა მიიღეს. Კონცერტიდან შემოსული თანხა ომით დაზარალებული უკრაინელი ბავშვებისა და ქალების დახმარების ფონდში გადაირიცხება. Საქველმოქმედო კონცერტში მონაწილეობა მიიღო მარიუპოლელმა მუსიკოსმა, რომელმაც უკრაინაში ომის გამო მოუწია სამშობლოს დატოვება და თბილისის სიმფონიურ ორკესტრში დაასახლა. საღამოს კულტურის მინისტრი თია წულუკიანი დაესწრო. Ახალი სპორტის სასახლე, მულტიფუნქციური სპორტული და კულტურული ინფრასტრუქტურა. Დღეს ჩვენ ამ სპორტის სასახლეს, რომელიც 10000 მაყურებლისთვის არის შექმნილი და ასევე აღჭურვილი თანამედროვე სტანდარტის ინფრასტრუქტურით, ხსნით უკრაინისთვის საქველმოქმედო კონცერტით, ვინაიდან ქართველ და უკრაინულ ხალხებს შორის მეგობრობა ითვლის ძალიან დიდ დროს. Ეს არ არის გუშინ დაბადებული მეგობრობა და ჩვენ რა თქმა უნდა როგორც ქართველი ხალხის წარმომადგენელი მთავრობა ხელს უწყობთ ამ მეგობრობას. ძალიან მიხარია რომ ამდენი ადამიანი მოვიდა განწყობას თქვენ ხედავთ და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გვინდოდა რომ დღევანდელი დღეს სწორედ ესე შემდგარიყო ის შედგა და მადლობა ყველა მონაწილეს მადლობა ყველა ადამიანს ვინც ამ დღისთვის იმუშავა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ კულტურის სამინისტროს. Ყველა ვინც დღეს აქ მოვიდა დაახლოებით 400-მდე მონაწილეა დგას უკრაინელი ხალხის გვერდით. Ის რაც ჩვენ გამოვცადეთ ახლა მათთან ხდება და ნებისმიერი ქართველის განსაკუთრებით მუსიკოსების ვალია რომ აი ამ ყველაფერში ჩართულები იყვნენ. ყველა ადამიანს ვინც მოვიდა, ვინც თვითონ ლარი მაინც გადმოიწყა მე და ძალიან დიდი მადლობა უთხრა რადგან მართლა ძალიან დიდი საქმეს ვაკეთებთ ყველა ერთად, რაც შეეხება თქვენ შეკითხვას მომღერლისთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სამწუხაროდ ამ ბოლო დროს თან პანდემიის გამო არ ვართ От имени всего украинского народа. Минда мадлоба гадагихадот чвени халхи сахелит танадгомиствис ак ყველგან უკრაინის დროშა ფრიალებს შეგროვდა ჰუმანიტარული დახმარებები. Იფარებთ ჩვენს დევნილებს და დღევანდელი ღონისძიებითაც შეგროვდა თანხა უკრაინელების დასახმარებლად, როცა მხარდაჭერას ხედა უგრძნობ რომ მარტო არ ხარ. Bagran Jghentma Batumshi Msoplio rekordi daamqara, man kbilebit 47 toniani 2 vagoni gaatsia. Rekordsmeni samovalo trailerebis gaatsevas da amis shemde Guinnessis rekordebis tsiknshi shesvlas gitmas. Davai,
ვარჯიშობდი, ვემზადებოდი და საოცარი შედეგის დავდი. Ძალიან ბედნიერი ვარო, ჩემი შრომაც წყალში არ ჩაიყარა. განსაკუთრებული ვარჯიშები და განსაკუთრებული წონებით გამოსულა კეთებდი ყველაფერს. საქართველოს უძლიერეს მამაკაცთა ნაკრების წევრი არ ბაგრატ ჟღენტი, ის გამოდის საქართველოს ნაკრების სახელით. გააკეთა საოცარი რეკორდი, სადაც გაწია კბილებით ორი ვაგონი. ჩვენ გადავდივართ გინესების ფედერაციასთან თანამშრომლობაზე, სადაც უკვე გინესების ფედერაცია იქნება მთავარი ორგანიზატორი. Ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს წერტილიჯიზე. ზუსტად 8 საათზე დაიწყება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა. ნახვამდის.